მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მივარ ჯეოზახიდი ამ ვიდეოში. ხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი Minecraft ჯუმბერასთან ერთად ჯუმბერ. ხაო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო აცხადოთ ყველამ დალიქით, გამოიწერეთ ჩემი არხი ჯუმბერას არხი, მოითავიყვანოთ აი ეს ვიდეო მეგობრებო, ზუსტად 2000 ლაიქზე გლიჩით ლაიქის ღილაკებს, მოდი აბა 5-მდე დავთვლი და მოკეთ მეგობრებო, თუ მოასწებ დალაიქებას არხის გამოწერას და კომენტარებში თუ დამიწერთ პირამიდას, ყველას დაგიგულებთ აბსოლუტურად, ასე რომ წავიდა აბა 5 წამი ნახოთ თუ იზავთ მეგობრებო, 5 4 3 2 1 0. მეტია მოასწაი ლაიქება და არხის გამოწერა. ჯუმბერ, აბა აქ რას ვაკეთებთ, რატომ მოვედით რა? იქით გაიხედე, იქით გაიხედე. სად იქით ბიჭო, მაიცა. ერთი წამი არაფერი არ არის. შენთან არის რამე? რა პირამიდას? ოპა! ზევით რა დაიწერა, დაინახე, ვაიმე. თან ლურჯი ცას ნიშნავს, ლურჯი კვადრატოა, წინ? რას ნიშნავს? ანუ მაგარი, მაგარი ძლიერია, ყველა ძლიერია. ეს რა არის ბიჭო, მომოს პირამიდა ვიპოვეთ, ანუ? მეგობრებო, ეს რას ნიშნავს? იცით ხო და მოკეთ ყველამ დავალაიკოთ, 5-მდე დავთვლი კიდე მეგობრებო, დავლიკით შევიდეთ აი ამ პირამიდაში, ასე რომ წავიდა ბა 5 წამი, ყველამ უეჭველი დავალაიკოთ, გამოიწვეთ არხი და კომენტარებში დავწოთ პირამიდა. წავიდა 5 წამი კიდევ ერთხელ მეგობრებო. 5 4 3 2 1 0. იმედია მოასწრეთ დალაიკება და კომენტარებში პირამიდის დაწერა და არხის გამოწერა. მოდი ჯუმბერ. მოდი. მაგრამ შეიძლება არ გინდა? მაკ. დავაი. ეს რა არის? ეს ძალიან რაღაცაა. რაღაცნაირად გაშავებულია აკაურობა ჯუმ. აახ! მოკუდი შენუბოშინა რასაკეთებ? აი, მინა ჯუმბერა გაგიჟდა. მოკუდი ტყუილად. ჩავა მე ჩავალ და დავკაჩო. აო, გადარჩი? კაი მეწოდია. აპა! ჩემი კაი. აბა, კრაფტი. სადარი აბა ეს აი. მომო, ა აგერ. ეს რა არის? აუ, ამის გამო მომიყვანე? ეს რა პატარა მომოა, ბიჭო? ამის გამო მომედით? ზიარა ვარ, რა პატარა, ბიჭო ეს. აი, ჩავ დარწმევენი აბა. მიდი აბა. ერთი ჩვის და გაკლებს. ერთეშპის დამაკლებს ესა ბიჭო. ოო! სად მესროლა ბიჭო, რა ძლიერია. რამდენი ჭი დაგაკნა? ბიჭო, ეშპი არა, მაგრამ უყურე. ოი, მე სად მიგდებს ბიჭო? და ეს გაიქეცი მაშინი წამო. ძალიან ძლიერია ბიჭო, ეს რა პატარა მომოა, მაგრამ ძლიერი ვიღაცა არის. ხო და მოკეთ მეგობრებო, უნდა გავანადგუროთ ეს ყველა ვარიანტში გლიჯეთ ლაიქის ღილაკებს. ოპ. მიდი ჯუმბერ, შენიცი ჯუმბერ. მიდი ჯუმბერ. ვაიმე, მარტო მე რატომ მირთყავს? ყველგან ლავა არის თან ბიჭო, აკვირდები? თხილად უნდა ვეთამაშოთ. აი, ეხა. ეგ ლავა მეუქენი. იარაღებით ნახე ესე. სადაც ის ვიქ ლავაცია. ჩეთერი ხარ ძმაო, ამას ესროლი. მიდი ჯუმბერ. ვაიმე, რატომ აიცმა მე მირთყავს? ცოტა იქით უნდა გადავაგდო ეს მაგარი იარაღი, იმენა. იქით გიგდებს და გიგდებს ჩემი კაი ჩეთერება. იარაღია. ოპ. რამე ახალი რა? შენს უკან არის ბიჭო, ფთხილად იყავი შენ უბოშენა. რა რამე ახალი გჭირდება მოკალი? ეს რა არის თავში რა გაქვს? შენ უბოშენა ჯუმბერ. ვაიმე. აი ეს ქუდი, ახალი ქუდი. საიდან იპოვე ეს ქუდი, ჰა? ნახე ეს რა არის. ეგ რა? ნახე რა ვიპოვე. ეგ რა არის? შხამია კაცო? არ ვიცი, მაგრამ ნახე. კიბე არა. ბიჭო, მაგის დრო არ არის, მოდი. მოდი დამეხმარე, მაგის დრო არ არის ჯუმბერ აშკარად. так მიტი. ოპა. ой მე რამ ხელაზე მირტყავს ბიჭო, ძალიან ძლიერი ვიღაც აღმოჩნდა. ასეთი ძლიერი სიცოცხლე ხო? ბიჭო, ცოტა რა ვიცი, რამდენი სიცოცხლე ექნება შენი აზრით? ჯუმბერ, ეს ძალიან ძლიერი. 20000. 20000 ხო? დავიდა.
აუ ვიცი, აგი რაკ არის. ისეთი პატარა აი მენა ვერ ცხედავ სად მიდის, როგორ მიდის, რას ჩალიჩობს, იმენა ჩეთერი ვიღაცა არის. ერთი რა მაიცა ის ეს გავაკეთოთ. აუ ნახი სად მაგდებს. ვინ ნახარ შვილო შენ, წადი თავი გამანებე. ოხ, იქ რა ქენიე? ჰო? რა? იქ რა ქენი, ჯუმბერ შენ უპო შენა. წავიდა? იქ ჩავაგდე, ლავაში ჩავაგდე. ლავაში? აი, აქეთ მოიყვანე, აქეთ მოდი, აქეთ მოდი. სად, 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 ბიჭო, როგორ მოიყვანო? გადი. აი, აქ, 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 აქ. ვიცი, ვიცი, როგორც და მოიყვანო. აუ, რა ვერ. ოჰო, სად მაგდებს? გატარჩ, გატარჩ, ნახე. ლავაში არ ვარდი, ბაკვირდები? დაიცი მოდი ესე. ლავაში არ ვარდება, ბიჭო, მე ჩამაგდო, ნახე, ცოტ. ჩავარდა? მოდი, მოდი, ჩავაგდე. ძლივს ჩავაგდეთ, მეგობრებო, ლავაშიც. როსოკეთებს, ბიჭო, რაღაცნაირ ხტუნვის ზალაცა აქ თუ რა არის? ვაიმე, რასაკეთებ, ჯუმბერ? მომოს ვერ ხედავ. სად არის? გამოვიდა, გამოვიდა. გამოვიდა, ბიჭო, მაინც გამოვიდა, კაროჩ შეთერია რა. ეხა მე წამაყრის, ნახეთ. იმენა მაინც და მაინც ჩემი მოკლა უნდა მომოს. აი მე ჯუმბერ, მე ნუ მესვრი ჯუმბერ. შენ არ გესვრი? რა შენ არ მესვრი? პირდაპირ მტრიალებ და იმენა მე მესვრი. აა, კონკრელოზე მირტყავს. იმენა სად მაგდებს? მასტი ძალიან ძლიერია. ახე რა. ოხ, ჩემი კაი ლავაში ჩავარდი. გამოვალ. ესეც ასე. თან სწრაფი, აუ, ჩემი ჩავარდი ხა კიდე. უკან არ გაიხედა, უკან არ გაიხედა. რატო? ნახე რა არის. ეს რა, ეს ვინ არის? ა, რა მალე მოკვდა. მეთქი ვიღაც ძლიერი ტიპია რა ეგეც და ნუბი ყოფილა. ბიჭო, ზომბებიც მოდიანე უკვე. გესმის ჯუმბერ? აჰა. აქ რაღაცა სხვა რაღაცები ხდება, ძმაო. დავაი, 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 დავაი. წააყარე ჯუმბერ. აი ესე. ყველანაირი არ აღივეს როლეთ იმენა, მაინც მასტი არ ყდება რა. იდი. წავიდა ლავაში, ისე ლავაში, ლავაში. ისე ლავაში? იდი. ოპა. მიტი შენ უბო შენა. ეს ფაში იყოს და ესე. ბიჭო, ეგ რა გიფარია თავში, რანაირი ქუდია? აი ეს, აჰა. რატო გადააგდი შენ უბო შენ? ვაიმე, ნუ მესვრი. მე ნუ მესვრი. აი ხო, ხო, მე არ მესვრი, ხო, აბა, რა სიძახ. ო, ხო. გადაიწავდეთ იქით. ნუ ბიხარ რა, ნუ ბიხარ ვიღაცა, ნუ ბი. აი ეს შევტენოთ. საიდან აბა? აუ, კიდე მე მესვრის, ბიჭო, ეს ვინ არის? შენ რანაირაგეს წინ ვიდგები პროსტო. აჰა, აბა, იხა მესროლი. აჰა, არ გესვრი. ნახოთ მეგობრებო. აჰა, იქით ვინახე იმას ესვრი. ნახე, მე ხდება მაინც. ნახეთ მეგობრებო. იმენა აზი არ ხარ, იარაღი, არიცი იარაღი რა არის. ეს წინ გადამიდექი. იმენა ნუ ბი. აუ, ვინ ახარ, ბიჭო, წადი გამანებე თავი რა. აუ, ეს ამოვიდა, ე? ამოვიდა შენობა. შენ გამოვიდა. იდი. აუ, სად მიტყავს ბიჭო, ეს ვინ არის? ბიჭო, ეს ვინ არის? იმენა მასტი ყველგან დამარტყა, იმენა ყველგან მესვრის. აი ესე. ოხ, ნახე, ბიჭო, შენ არ გირტყავს? თუ მარტო მე მიირტყავს თუ რა? ახლა არ მედივარ მე შენობა და მაგე. მეც არ მედივარ, ნახე, სად მაგდებს? იდი. იდი. ე. მოდი ახლა. აკაფეთქ და რაღაცა. რა აფეთქდა? ოპა. მე. შენ აფეთქდი? აი მენა ჯუმბერა ხარა. აი მე შევტენოთ, შევტენოთ. უცებ, უცებ, უცებ. წაყარი. ახსადوار. ლავაში ხარ? არა. გადარჩენილი არ ვარ, ნახე როგორ. როგორ აბა? აუ რა ბედი გაქიმინა. ბედი გაქ ისეთი რა. აх, სად მაგდებს ჯუმბერ დამეხმარე, ჰე? აჰა. ძალიან ჩეთერია, ანუ ხახნო პატარა კი არის. თავის პირამიდაზე
ვიპოვით, აი ასე მეგობრებო, ჩამოვედით პირამიდამ, სადაც მაღაროში ჩამოგვიყვანა მომოს პირამიდამ და მოკეთ პატარა ვიღაც დავინახეთ და იმენა პატარა კი არ არის, ძალიან ძლიერია რა. დავაი, აუ რა საკეთებ, ჯუმბერა სულ გაგიჟდა, იმენა როკეტები გაქვს. სადიყიდე ეს როკეტები ჯუმბერ შენობაშენ. წინაზე დალაიკეს. წინას დალაიკეს ხახნო ეს ვიდეოც დალაიკეთ და ნახოთ რა მოხდება. უეჭველი ავიყვანოთ ეს ვიდეო 2000 ლაიქზე რა. ვაიმე ლავა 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 ლავა. აქეთ როგორ უნდა გამოვიდე აქედან? ჯუმბერ. ვეღარ გამოხვალ ხა. კაიმოდი ხაგიშველო. აიცა მაიცა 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 მაიცა. აბა. დავედით. აა მე ჯუმბერა თუ არა ვინ მეშველებოდა, წავედით. იდი ამიყვანი, ამიყვანი დროზე დროზე. ნავა. აუ ესე წამოვიდა. მალე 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 მალე. ესე წამოგვივარდა ბიჭო. მეგარი. აх, კიდე ლავაში ჩამაგდო. აუ არა ჯუმბერ. ეს მაინც არ მოკვდა იმენა. მოდი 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 წავაყაროთ ამას. ძალიან ცოტა სიცოცხლე დარჩა. აუ შენ კიდე მე მესვრი თუ რა საკეთებ მოკვდი? შენობა ამას ვესვრი რა გინდა ნახე. მე მესვრი. დავაი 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 ცოტაც ცოტაც. ცოტაც ცოტაც. აი მე მიტი ბიჭო. აი ნუ მესვრი ერთი წამი. მე არ გესვრი. ლავაში გავიჭედე ბიჭო, მე ნუ მესვრი. წავიდა. ოპა, ოპა. ა ხელიც და მოკლა? აბა რა. გაიწიება. აჰა, მოკვდა, მე მოკალი. მე მოკალი. მე მოკალი, შენობაშენ რა შემოკალი. ვა, ხიმენა დავიღალე, ბიჭო, ეს რა იყო, მეგობრებო, ეს რა იყო, ასეთი. ახლა როგორ გავიდეთ, როგორ მოვედით ანუ? აზე არა ვარ, ძმო, აქედან ზევიდან გადმოხდა. აი, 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 აქედან. აქედან. დამო. დამო. აუ, შენ რა მალე ახვედი, შენობაშენ. ბლოკები გადამიყარე რა ზევიდან. აჰა, სია. ესე ავიდეთ, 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 ავიდეთ. კიდე. აი მე ბოლომდე ვერადის ეს კიდე თუ რა არის ვერ გავიგე. აუ რა ნელავდი ვარ, მაიცე ყველაზე მაგარი. აუ. ეგარი. აი შენ ბოლავას მისხავ? თუ რა შალიჩობდი შენ? მე არა დამანძიო გინდა თავრობა. არ მინდა ძმა ვაქ ვემშტოვი ხალხს მოკეთ თუ მოიწონეთ ეს ვიდეო აუცილებლად დალიქით გამოიწერეთ ჩემი არხი ჯუმბერას არხი გვერდით არის ვიდეოები ეგენც აქ თაოცეთ და აბა ხედა ბახონა ხანს კარგად დროებით ბაი.